სამტრედიის რაიონის სოფელ ჭორნარის მოსახლეობა მიწის დამუშავებას ვერ ახერხებს. ამის მიზეზად ადგილობრივების საწვავის და ტექნიკის არქონას ასახელებენ. მათივე თქმით, ჯერ კიდევ არ უნახავთ პრეზიდენტის მიერ სოფლისთვის გადაცემული ტრაქტორი და ფაქტობრივად უყურადღებოდ არიან მიტოვებული. თემის რწმუნებულმა თამაზ მიქაშავიძემ ამ პრობლემასთან დაკავშირებით საუბარი არისურვა და მეცხრე არხის დაადამღები ჯგუფი ცილის წამებაშიც კი დაადანაშაულა. საწვავის ჯვირია, საწვავის ვეფიდულო. ფულიც არ უნდა მივცედა, 100 ლარი ჩაიდან გავხარჯო. ტრაქტორი მე გამოვშვიტო, ტრაქტორი გამოვშვიტო. სად გამოვშვა ტრაქტორი? წალი გვიჭირს. მიწები არ აგვაქვს. ხალხი გარბის, ძირითადად გარბის, აბა რა, ზანჩეს. ამბობს ჯოგნარის მოსახლეობა, რომ ხელისუფლებისაგან, სოფლის რწმუნებულებისაგან მიტოვებული ვართო. არასოდეს ინფორმაცია მაგარ ჭირს.